თოჯინების ქალაქი ამ სახელწოდების ფილმის დახურული ჩვენება გაიმართა გუშინ კინოთეატრ რუსთაველსის. სიუჟეტი ახალგაზრდა მეცნიერის აღმოჩენაზე მოგვითხრობს. ფილმში მთავარ გმირს მსახიობი დათო დარჩი ასრულებს. სიუჟეტი დედაქალაქში ვითარდება და მასში გურამ ფირცხალავა, მარიამ ჯოლოგუა და ნათია კვაშალი თამაშობენ. რეჟისორი გია კაჭარავაა. ფილმის პრემიერა თბილისის კინოთეატრებში ოქტომბრის თვეშია დაგეგმილი. როგორც რეჟისორის ეს რიგით მეოთხე ფილმია ჩემი, როგორც სცენარის ავტორი მეხუთე. გადაღებები მიმდინარეობდა, ესე იგი დავიწყეთ ჩვენ აპრილის თვეში და ახლა უკვე ეკრანზე ვარ. ძალიან მომწონდა ფილმი, მართლა ძალიან საინტერესო ისტორიაზე აგებული და რა ვიცი, ყველას ვურჩევ რომ მართლა მოვიდეს და ნახოს, ძალიან ვისიამოვნე.